სახელმწიფოს მოგესალმებით ძვირფასო კოლეგებო ნიკოლო ზობას ამ უდიადეს მართლმადიდებლურ დღესასწაულს გილოცავთ. რაც შეეხება თვითმმართველობის ინიციატივას, ცოტა არ იყო სასაცილოა, როდესაც 2012 წელს იყო საუბარი საერთო ფერდიკ ცვლილებებზე საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, კანონთან დაკავშირებით, არჩევნების სტრატეგიასთან დაკავშირებით, თუ ტაქტიკა, თუ დოქტრინა, თუ სხვა ეს ნახევრად ხუმრობით ვამბობ, იქ პირველი, რასაც ლაპარაკობდა უმრავლესობა და ქართული ოცნება, ის იყო, რომ თვითმმართველობა უფრო ფუნდამენტალურად უნდა განვრცობილიყო და პირველ დონეებამდე დასულიყო. ასე იყო და ჩვენი ერთ-ერთი მომზადებული პროექტი, ჩვენი პოლიტიკური ძალის იყო ეს. მაგრამ ხდება რა, გავიდა რამდენიმე წელი და ნახეს, რომ მომავალ არჩევნებში ის ფორმები, რითაც მათ უმცირესობაში მოსულებმა უმრავლესობა მიიღეს, ვეღარ იმუშავებს ისე როგორც საჭირო და დაიწყეს ახლა შეზღუდვები თვითმმართველობის სისტემის და ამიტომ არის რომ შვიდ თვითმმართველ ორგანოს მიადგნენ და ახლა გამგებლის და მერის გაერთიანება უნდა სხვადასხვა მთლიანობაში რომ ვთქვათ ახლა მე ძალიან სწრაფად ვსაუბრობ ამ საკითხზე იმიტომ რომ ბევრი ითქვა ეს არ არის კარგი ეს არის ძალიან ცუდი არ არის კარგი, იმიტომ რომ ხდება აღრევები, ჯერ ესეთი ხდება, ესე იგი ვერ არის გამოკვეთილი, არ იქნება გამოკვეთილი ფუნქციები და რაც თავარია, თვითმმართველობის უპირველესი ფუნქცია არის ინიციატივების ქვემოდან მიღება და ქვედარგოლებამდე დასვლა. ეს ამის საშუალებას არ იძლევა, როდესაც ერთიანდება მერი და გამგებელი. არ იძლევა საშუალებას მე რეგიონებში ვისი რა მდგომარეობა და რაც უფრო ღრმად შევალ ჩვენ თვითმმართველობის თვალსაზრისი და უფრო მეტად ექნებათ კომისიებს, უფრო მეტად ექნებათ ჯგუფების, ხალხების, სოციალური ფენების წარმომადგენლებს, ადმინისტრაციებამდე, მერებამდე, გამგეობებამდე, ამ ინსტიტუტებამდე მიტანილი თავიანთი წინადადებები უკეთესია და ეხლა ხდება ისევ გამსხვილება. გამსხვილება ხდება, რაც იძლევა, არ იძლევა იმ საშუალებას, რომ სოფლის, თემის, დაბის, დასახლების, ქუჩის პრობლემატიკა სოციალური აქ პოლიტიკაზე აღარა, დიდ პოლიტიკაზე არა საუბარი, სოციალური საკითხების კი გადაწყვეტს. ისე უნდა შეიქმნას ვერტიკალი. საერთოდ თვით სიმწავს ბოლო მაკვირებს, ან რატომ გააკეთეს ის, რასაც რაც უნდა გაკეთებულიყო, ან რატომ სულიან ამას. ამიტომ ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ძალიან ბევრი კონტექსტი არჩევნებში ის რომ გამოჩნდა რომ 10-დან 9 ამომრჩეველი ხმას არაძლევს ქართულ ოცნებას და ეხლა ფიქრობენ კიდევ რა მეთოდი მოიფიქრონ, რა მექანიზმი მოიფიქრონ, როგორმე შეინარჩუნონ ის მდგომარეობა, რაც მათ მიიღეს ერთი წლის წინ გაყალბებულ არჩევნებში. მე შეგახსენებთ ეუთოს უმნიშვნელოვანესი და ძალიან სერიოზული ინსტიტუტის ოდირის დასკვნას, რომელიც აბსოლუტურად დაეთანხმა ჩვენ მოსაზრებას, რომ არჩევნები ბევრი მიმართულებით იქნა გაყალბებული და პირდაპირ წერია შავით თეთრზე, რომ ხმის დათვლის პროცესი იყო ცუდი ან ძალზე ცუდი. ახლა მეტი რაღა უნდა ყოფილიყო და ეს ხელმეორედ აღარ ვეღარ გააკეთებენ ამ ფორმას და ახლა ცდილობენ როგორმე მოარგონ სათავისოთ არჩევნებისთვის აი სტრუქტურა, რომელიც იძლეოდა იმის საშუალებას, რომ უფრო მეტი სახალხო ჩართულობა ყოფილიყო მართვაში, ისე ვიმეორებ, რაიონის, სოფლის, დაბის, თემის და ქალაქის. ეს ამის საშუალებას აღარ იძლევა ისე როგორც საჭირო იყო. ამიტომ ეს არის ძალიან ცუდი და საერთოდ ბოლო 10 დღის რეტროსპექტივას თუ გავხედავთ საქართველოს ქართული ცხოვრების, ქართული სახელმწიფოს სოციალურ ყოფითი თუ პოლიტიკური ცხოვრების, ჩვენ დავინახავთ როგორ დაემსგავს არასამთავრობო ორგანიზაციას ქართული სახელმწიფოები და ჩვენ ნახეთ ამ ბოლო 10 დღის მანძილზე მათი უმოქმედობის, არაპროფესიონალიზმის, უილაჟობის კლასიკური შემთხვევები, დაწყებული ფარცხალაძე, თორდია საქმე, დამთავრებული ციანიდი თუ სხვადასხვა, რომელებზე ვისაუბრო. კი ბატონო. კი ბატონო. რა შეიძლება იმით, რომ მის ქალაქს და მის რაიონს შეიძლება სტატუსი გაერთიანება ის ორი დამოკიდებული ერთეული. რა, როგორ აისახება? აი, მოკლედ რომ ვთქვათ, გლეხს
თუ კი ქონდა თავისი პრობლემების მიტანის საშუალება ქვედა დონეზე და იქ დაწყებული ყო ამ საკითხის გადაწყვეტა, ეხლა მას ჭირდება ეს რამდენიმე საფეხური გამოტოვოს და მისაღებში ჩადგეს რიგში, რომ როგორმე ეს საკითხი მიიტანოს იმ ორგანომდე, რომელიც ან გადაწყვეტს, ან ვერ გადაწყვეტს ამ საკითხს. ეს არის და ეს, აი ძალიან მარტივად რო ვთქვა, გამოხვედი შენი სახლის კარიდან, მიიხურე კარი, დაკეტე კარი და გადასაწყვეტად პრობლემის მიდიხარ, არა იქ სადაც აქამდე მიდიოდი, რომ სადაც შეგეძლო განგეხილა ეს, ანუ ქვედა დონეზე, არამედ უნდა წახვიდე უფრო შორს. Упро დიდი დრო მოანდომო ამას და ეს გადაწყვეტა თუ არა ეს მეორე საკითხია. ესე იგი ის გოლი, რომელიც აახლოებდა პრობლემის დაყენების, ანალიზის და გადაწყვეტის საკითხს, ის გოლი როგორც ადრე იყო ამოვარდნილი 5 წლის წინ, ისევ ამოაგდეს. ვითომ იმიტომ რომ ბიუჯეტის ხარჯები დაიზოგოს, ვითომ იმიტომ რომ ვითომ უფრო ოპერატიულად გადაწყდება საკითხები და არ გადაწყდება ეს საკითხები. აი ეს არის თავარი და ამოსავალი, უბრალოდ გასაგები. თუ ადრე ესე რო თქვა, აი ადაპტირებულად, თუ ადრე მოქალაქეს გლეხს დაბის თემი სოფლის ცხოვრებს თავისი საკითხის გადასაწყვეტად ჭირდებოდა ასიმეტრი გაეერო, ისე ფიგურალურად ვამბობ, ეხლა უნდა გაიაროს კილომეტრ ნახევარი. ეს არის და ეს. აი ესე ძალიან მარტივად რომ დავწრიტოთ ეს საკითხი. ამაზეა საუბარი. კონსტიტუციის საერთოდ საქართველოს აქვს 4 უმნიშვნელოვანესი სასიცოცხლო პრობლემა გადასაწყვეტის. ქართულ ეროვნულ სახელმწიფოს ეროვნული სასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხები, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ეს არის მეორე უშიშროება და უსაფრთხოება, მესამე ეს არის კატასტროფული დემოგრაფიული მდგომარეობა და მეოთხე ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტების შენელობა. აი ამ კონტექსტიდან გამომდინარე ჩვენ მოავზადეთ მთელი რიგი საკითხებისა, რომელიც უნდა ყოფილიყო განხილული და გადაწყვეტილია შეტანილი კონსტიტუციაში. თუ როგორც მე შემიძლია ყველა ჩამოვთვალო, მაგრამ ამ საკითხთაგან უპირველესი ეს არის მიწის გასხვისების აკრძალვა, თუნდაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე. მაგრამ საქართველოს ხელისუფლება არისმენს, თუ ისმენს, არესმის და თუ ესმის, ვერ შეუსმენია, რაზე საუბრობთ. ნახეთ როგორი ანეკდოტური ლამის რო გამოდიან განხილვებზე ქართული ხელისუფლების, დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები, მოლა ნასრედინის ოხუნჯობებზე გადავიდნენ, ისეთ აბსურდ საუბრობენ. საუბარია საერთო სახალხო განხილვაზე და 95% საქართველოს მოსახლეობის განურჩელად ეროვნებისა ამბობს, რომ ჩვენ ამ ეტაპზე წინააღმდეგი ვართ ტერიტორიის მიწების უცხო ტომელებზე, უცხო მოქალაქე უცხო ტომელებზე გაყიდვის. ყველაფერს ითვალისწინებენ ვითომ, მაგრამ მაინც და მაინც ამ საკითხებს არ ეხილავენ. საერთოდ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, შეიძლება ფორმულასავით ჩამოკლა. ქვეყანა, ტერიტორიები დაკარგული ქვეყანა, რომელიც ბიუჯეტის შევსებას და ინვესტიციების მოზიდვას საკუთარი მიწების გაყიდვის ხარჯზე აპირებს, ეს სახელმწიფო არ არის. ეს ქვეყანა არ არის და იქიდან შემოსული თანხები, ეს არის იუდას 30 ვერცხლი. ხო, შემდეგ მეორე დგება საკითხი. ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა ილიას გზით. ბატონებო, თქვენ ილიას ანაწაკი კითხავთ, ანისი მისი მოღვაწეობა არიცით. ილია ერის მამად არა მხოლოდ იმიტომ იქნა აღიარებული, რომ წინვალე პროზაიკოსი იყო, არამედ იმიტომ ის უდიდესი მოღვაწე იყო. ორი საუკუნის წინ ილია ჭავჭავაძე, როდესაც ჩამოაყალიბა სათავადაზნაურო ბანკი, საადგილმამულო ბანკი, ჩამოაყალიბა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ უცხო ქვეყნის ინვესტიციებით შემდგარ ბანკებში ჩადებული ჩვენი გაღატაკებული მოსახლეობის და თავადაზნაურების მიერ იაფჩალის ფასა ჩადებული ქართული მიწები უკან გამოესყიდა. მან დაიბრუნა ეს. ილია მიწები დაბრუნდა და ესენი ყიდიან და სინიკურად ამას ილიას გზას ართმევენ. ნიკო ნორკიფანიძე მაინც არ აქვს საკითხული, იყიდებაო საქართველო საუკუნის წინ, რომ თქვა ადამიანმა და დაწერა? კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ აკვიატებული როგორც ოპოზიციონერებს, აი გინდა თუ არა გამოჩნდე და მიწის გაყიდვა არ შეიძლება, ამას კი არ ვამბობ. მიწის გაყიდვა არ შეიძლება, როცა ტერიტორიები არა გაქვს დაბრუნებული 22%, როდესაც სადემილიტაციო სადემარკაციო ხაზი არა გაქვს, როდესაც მცოცავი ანექსია მიმდინარეობს, როდესაც საზღვრისპირა ტერიტორიებზე რატომღაც იზრდება სხვა ქვეყნის მოქალაქეთა სოფლები. ჩვენ დიდპატივსებს ჩინელებს, კორეელებს, თურქებს, არაბებს, ინდოელებს, მაგრამ უცბად
გაიზარდა მათი შემოსული რაოდენობა. უცბად გაიზარდა ის სოფლები, რომლებიც დასახლები, რომელიც მათ შემორაგეს. რა ხდება იქ, როგორ არის, ისთვის არის? როდესაც 400,000 ტოლვილი ყავს ჩვენ ტერიტორიებს დაკარგულ ქვეყანას და ვერ დაგვისაქმებია, მიწებზე ვერ დაგვიმაგრებია, როდესაც 1,400,000-მდე ადამიანი ჩვენი სისხლთაგანი და ხორცთაგანი საქართველოდან წასულია უკმაყურის საშოვნელად და ვერ ჩამოდის, ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლება პროგრამა შექმნას ფინანსურად გამყარებული ამ ადამიანების საქართველოში დაბრუნების, თავიანთ სამშობლოში დაბრუნების, ეს არაინტერესებს და გინდა თუ არა უნდა გავყიდოთ მიწები, უცხოელი ინვესტორები ამას ვერ გაიგებენ. ესე ილიას გზა ახსენა ახალგაზრდა პარლამენტის თავმჯდომარემ და მოიტანა დებულებად ის, რომ საქართველოს ბანკებში შემოსული უცხოელი ინვესტორები და დამფუძნებლები თუ იაფად ქართული მიწები არ ჩაიდო, ისე ინვესტიციებს საქართველოში არ შემაშინ არ შემოიტანა, რომ მაშინ პირდაპირ თქვა, საქართველო არის ტერიტორია, რომლის გასწრებას და გაყიდვას აპირებ და დავავთავოთ საქმე. მაგალითებიც უამრავია. მე ვამ არის ქვეყნები, სადაც საერთოდ არ იყიდება მიწები. ავიღოთ დიდი ბრიტანეთი. იქ მიწები იშვიათ შემთხვევაში იყიდება. ავიღოთ მაგალითად ლონდონის, თქვათ, ლონდონის მიწა არის ხუთი ოჯახის ხელში დღეს. გროსვენორების, პორტმანების, ვინზორების, კიდევ რამდენიმე ოჯახია, რომლებიც იშვიათ შემთხვევაში ყიდიან მიწას. მაგალითი რომ ვთქვა, აი ცნობილი ჰაროცი რომ არის, დოდი ალფაიედის ყოფილი, მე გაყიდა მან, ეს ცნობილი, სოფლიოში ცნობილი ბრენდი და მაღაზია, მისია ყველაფერი, მაგრამ მიწა მისი არ არის. 70%, 80% იქ მიწა გაყიდულია და დანარჩენი არის იჯარით გაცემული, მაგრამ იჯარები არის 10 წლიანი, 1 საუკუნიანი, ერთი არის 9 საუკუნით გაცემული. მაგრამ ინგ დიდ ბრიტანეთს მიწის დაცვის პრობლემა არ აქვს, იმდრო ადმინისტრირება ძლიერ და საქართველოს ეს ჯერ არ შეიძლება გაკეთდეს. ეს ინგლისის ვარიანტს რომ ამბობდი, ეს არის ლისჰოლდი და ფრიჰოლდი. ფრიჰოლდია მიწას რომ მთლიანად ყიდულობ და ლისჰოლდი არის როდესაც იჯარით. საერთოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან კარგია ვენეციის კომისიის დასკვნები, მაგრამ ვენეციის კომისიის დასკვნებზე უფრო მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობის განწყობა, სურვილი და სახელმწიფო ინტერესები. ამიტომ თუ ისინი განხილვისას არის პრობლემები, რომელიც ქართულ ეროვნულ ინტერესებს, სახელმწიფოებრივ ინტერესებს ამ შემთხვევაში არ შემოდის, არ არის აუცილებელი, არავინ არ ამბობს და იგივე ვენეციის კომისიის წარმომადგენლებიც არ მოითხოვენ, ჩვენს გვაქვს კონტაქტები, ჩვენც ვიცნობ მათ წარმომადგენლებს და ლიდერებს და არ მოითხოვენ, რომ გინდა თუ არა ეს მუხლი შეიტანეო. იქ არის კონსულტაცია, საკონ კონსულტაციის დონეზე ხდება. ვენეციის კომისია თუ მილანის თუ ბრიუსელის კომისია, მთავარია საქართველოს მოსახლეობის განწყობა. ეს არის მთავარი და განწყობა ის, რომ მიწები არ უნდა გაიყიდოს უკაცრავად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოს აქვს სუსტი სახელმწიფოებრივი სისტემა, ჯერჯერობით ჩამოყალიბებული და ის რაც გვაქვს იმასაც ვერ იცავს. ამიტომ ეს არ არის სასწრაფო, მაგრამ ვიღაცა სჭირდება ეს ეთყობა, რომ ესე იოლად გაასკვისოს მიწები და კიდევ ერთი მიწა ეს არის ის ფასეულობა, რომელიც თანხებით არ ისაზრება. არ შეიძლება პირდაპირ ეტაკომას. მე შევახსენებ იმ დეპუტატებს, რომლებიც წინა პარლამენტში ციკლენ და თამაშ-თამაშ თან სისხლი თან თვალებს ჩაკიდვით მოაწერეს ხელი ანტიდისკრიმინაციულ კანონს. ეს გაუვიდათ, მაგრამ მიწების გაყიდვას ჩვენ ამის უფლებას არ მივცეთ. კონსტიტუციური საკონსტიტუციო სასამართლოში შევიტანთ უახლოეს ხანებში, არათუ 200,000 ხელმოწერას გავაკეთეთ, მილიონი ხელმოწერა და ამას რომ თავი დავნებოთ, საერთო სახალხო მოთხოვნა თუნდაც გამოსულები იქნება. და კიდევ ერთი, ნუ აწუებენ მოსახლეობას, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ მიწის გაყიდვის, მაგრამ მოდით კონსტიტუციაში არ შევიტანოთ და აქტებში შევიტანოთ. საკანონმდებლო ტყუილია, ერთ საკანონმდებლო აქტების გვერდის ავლა სხვადასხვა გზით შეიძლება. ამიტომ უნდა იყოს ჩადებული კონსტიტუციაში ტერიტორიული მთლიანობის გაყიდვამდე გამოირიცხოს
ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენამდე გამოირიცხოს ქართული მიწების გასხვისება და კიდევ ერთ სიტყვით, როდესაც ჩვენ საუბრობ უცხო ტომელებზე დიდი პატივისცემა, ჩვენ ვართ საოცრად ტოლერანტული ერი, ამას სიმტკიცება არ უნდა, მაგრამ დღემდე იუსტიციის სამინისტრომ ვერ მოგვაწოდა რამდენი უცხო ტომელზე უცხო ქვეყნის მოქალაქეზეა გაცემული ბინადრობის უფლება, რამდენს მისცეს მოქალაქეობის უფლება. შეიძლება $35,000 მიიღო, შეიძინო უცბად საქართველოში ტერიტორიები ქონება და უცბად გახდე ბინადრობის ფლობელი და მოქალაქეობის ფლობელი? არ შეიძლება ეს, ამისთვის ჩვენ არა ვართ მზად და ჩვენ ამას უბრალოდ არ დაუშვებთ. ეს ის წყალგამყოფია, ეს რუბიკონია, რომლის გადალახვა დიდ უზარმაზარ ცვლილებებს მოიტანს და პრეზიდენტის პირდაპირ არჩევნები, საარჩევნო კანონი, იგივე სამართალ სისტემაში დაბრუნება, მექსიკური სამართლიანობის აღდგენის სისტემა, რო ამპაროს სისტემა, ეს ყველაფერი შეიძლება მეორე ხარისხოვანი გახდეს, თუკი მიწების გაყიდვას არ მიაქცეთ უპირველეს უმნიშვნელო, არ აკრძალავთ და ამ საკითხს უპირველესად და უმნიშვნელოვანესად არ გამოყოფთ. ჩვენ კიდევ ერთხელ ამბობთ, კატეგორიული წინააღმდეგი ვართ საქართველოს მიწების გასუცების და ეს კატეგორიულობა იმპერატიული ფორმით იურიდიულად, კონსტიტუციურად უნდა იქნას აუცილებლად ასახული ყოველგვარი განხილვის გარეშე საქართველოს კონსტიტუციაში, რომელსაც ესე ხაიხარად სულის დღევანდელი ხელისუფლება 4 თვეში კონსტიტუცია შეცვალა, ესეთ რამე არ გამიგია. მაგრამ ამაზე უკვე აღარ საუბრობთ.